18 მომხრე 6 წინააღმდეგი. დღეიდან 3 წლის განმავლობაში შუახევის საკრებულოს ქართული ოცნების პროპორციული სიის პირველი ნომერი ნოდარ ქარცივაძე უხელმძღვანელებს. როგორ მიმდინარეობდა სხდომა და რა გეგმები აქვს ახალ არჩეულ თავმჯდომარეს? თემაზე შუახევიდან პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი სოფიო შავაძე ისაუბრებს. სოფიო, საღამო მშვიდობისა გისმენთ. საღამომშვიდობის დიახტამილა. შუახევის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე თქმათა უმრავლესობით ნოდარ ქარცვაძე აირჩიეს მესამე მოწვევის საკრებულოს პირველ სხდომაზე. დეპუტატებმა მას მხარი არ დაუჭირეს და პირველი სხდომა ჩაიშალა. დღეს კოალიცია ქართულმა ოცნებამ თავმჯდომარეობის ორი კანდიდატი წარადგინა, თუმცა ქარცვაძის კონკურენტმა საკუთარი კანდიდატურა კენჭისყრის წინააღმდეგ მოხსნა. კენჭისყრის შედეგად უნდა ქარცვაძე მოწვევასთან 18 ხმა მიიღო. ახალ არჩეულმა საკრებულოს თავმჯდომარემ ჟურნალისტებთან განაცხადა, რომ საკრებულოში ცვლილებებს გეგმავს. Thomas Sakrabulos Sakrabulos Komissaris Tavmjdomarebis Tsarzgans aseve Dghis Tsatslebis Gankhelvas Mokhta Natsionaluri Mojraobis Tsarmomadgenlebma Sakrabuloze Protestis Nishas Datoves. Sakrabuloshi Tsakrebulosve Archeul Ikna Tavmjdomares Moadgile, Romelmas Sakrabulos Tavmjdomares Tsakrobat Gansakhortsheleba Tsilebze Isaubra. Mesame Mozoli Sakrabulos Pirveli Tsakrobat Deputate Tsare Kamats Dasrulda. Მადლობა სოფო, მე მაყურებელს შევახსენებთ. შუახევიდან პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი სოფო შავაძე საუბრობდა.